ჰოსპისი ფერისცვალება არის საქველმოქმედო ორგანიზაცია, რომელიც უკვე 20 წელი არსებობს და არსდა თავის დროზე ფერისცვალების დედათა მონასტრის დედების მიერ და მათი გულშემატკივრების. ესე იგი ჰოსპისი მთლიანად ქველმოქმედებაზეა დამოკიდებული და 20 წელია თავისი მეგობრების დახმარებით არსებობს. პირველად ვიყავი შარშან ალბომის. ჩვენ ვიყავით მაგალითად მეორეჯერ და მეორე ოჯახი იყო, სადაც ვიცნეს რა უკვე. ალბომის დღეს დავარიგეთ, დავურიგეთ მოხუცებ ხალხს საჭმელებს. წინა წელს საახალწლოდ 30 დეკემბერს მე და გიორგი ვიყავით ერთად, ანუ დავდიოდით სახლებში და ეს ორნამენტი თავისი ხელით მოგსოვილი გამოგვარდანეს. გალთა ერთ-ერთი მოხუცი ჩვენი ბენეფიციარის ის მახსოვს ემოცია, რომელსაც ძალიან ახარებდა ბავშვების მოსვლა და ისინი ერთად უსმენდნენ მუსიკას ეს ქალი. ვერ ხედავს თვითონ, მაგრამ ძალიან ახარებდა ბავშვების მოსვლა და აღმოჩნდა, რომ უყვართ კლასიკური მუსიკა და უსმენდნენ ხოლმე. ერთად ბავშვებს მოქონდათ სხვადასხვა რაღაც ამ ქალის ასოლელი მუსიკა და მოკეთ იყო დიდი სიამტკბილობა. ყველაზე მეტად მოხუც ხალხს გავხადათ ჩვენ რა მივედით. ანუ იმ საჭმელზე მეტად და იმ პასკებზე მეტად ჩვენი მისვა იქ დალაპარაკება, მაგათ ისტორიების მოსმენა, იმიტომ რომ უმეტესობას აკავს უჩახი. სანამ ამ სკოლაში გადმოვიდოდი, ჩემი დასწავლობდა და მაგ დროსაც მაქსიმალურად ვცდილობდი, რომ ჩართული ყოფილიყავი, ასე ვთქვათ, ამ აქციაში და ვცდილობდი, რომ რაღაც რაღაცნაირად დახმარებოდი რა ამ მოსწავლეებს და ეხლა აქ რო ვსწავლობ ვუბრუს ვუჩართული ვიყო რა. ერთ ოჯახში რა ვიყავით მისული, ეს მოხუცებული კაცი იყო და მის მომულებელ თქვა რომ საერთოდ აღარ მეგონაო რა უკვე თქვენ ხელებიო რომ დადიოდენო და თქვენ ხელებსო რომ ესეთი ჰქონდათო და რომ შეგიძლოთო მოვალოდა რაღაც და ანუ მნიშვნელოვანია რა დღემდე რომ ანუ განსაკუთრებულად მოხუცებთან რომ ვიარსდა დავეხმარო. ამერიკულ აკადემიასა და ჰოსპის ფერისცვალებას შორის ურთიერთობა 2014 წლიდან დაიწყო ჩვენი ერთ-ერთი მშობლის ქალბატონი მარინა ონილისა და მისი მეგობრის მიშელ სანის ინიციატივით და ეს ურთიერთობა მისნად ისახავდა ბავშვების მხრიდან ზრუნვის გამოხატვას იმ ადამიანების მიმართ რომლებიც ამას საჭიროებენ და ასევე ეს არის თაობებს შორის ურთიერთობა. ამ ურთიერთობის და მეგობრობის მთავარი იდეა და ფილოსოფია არის ის, რომ ბავშვებმა ისწავლონ სხვებზე ზრუნვა, ისწავლონ მხარდაჭერა იმ ადამიანების, რომლებსაც ეს სჭირდებათ მათგან და ასევე თაობებს შორის ურთიერთობა შედგეს. მე ვისაწვიე აღმოჩნდა, რომ იყო მათემატიკის პროფესორი კომაროვის სკოლაში და ძალიან გაუხარდა რო ვეს თუმეთ და არა მე ამერეთ ის რომ ხო რაღაც ძველი ტესტები მაჩვენა და რაღაც საუკეთესო ნაწილი და რაღაცები და ძალიან კარგად ისეიმდა მაგის დროს და ხო მათემატიკაზეც მოყარდა ცოტა და მიჩვეული ყოველთვის ბავშვებთან ურთიერთობას ამ ბოლო წლებში ძალიან დააკლდა რა მარტო ცხოვრობს და ძალიან გაუხარდა მოკლედ ორი წლით საუბრობ. ანუ რეალურად რომ მივიდივართ ბოლომდე ვერ გვაწუხებენ ხოლმე იმიტომ რომ ერიდებათ. წინაზე იყო შემთხვევა რომ ამოლაგება არ შეეძლო ამოლაგება გითხრა რომ თქვენ არ ამოალგოთ მე ძგოსო რადგან უბრალოდ უხარო და ჩვენი მისვლა და არ უნდა და რომ კიდე შევეწუხებინა. ხშირად ვაკეთებ ზოგადად სკოლაში ანუ გავს საქველმოქმედო ღონისძიებებსა მაგრამ ანუ მოხალისეობა ესე როგორც ანუ მისვლა და ანუ მათ კავშირის დამყარება არ არის ხოლმე რა ანუ ესა თქვა და ეს ღონისძიება გვაქვს და მაგითაც ანუ გვინდა რომ უფრო გავამყაროთ ასე თქვა ეს ტრადიცია. შესაბამისად მნიშვნელოვანია რომ ესეთი კავშირები დავამყაროთ არ მხოლოდ მათთვის არამედ ჩვენთვისაც იმიტომ ძალიან ღირებული გამოცდილებაა. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ეს თაობა, რაღაცა დიდი უფროსი თაობა და ბავშვების ურთიერთობა. ხშირად ვთქვათ მარტო ხელმოხუცებს არ აყავთ თავიანთი შვილიშვილები, თავიანთი ოჯახები და ბავშვები რაღაცნაირად უსებენ ამას და თან ნუ ბავშვებისთვისაც თავის მხრივ ძალიან მნიშვნელოვანია რაღაც ამ საქმესთან ახლოს ყოფნა, მოხუცებთან ახლოს ყოფნა, მათგან რაღაც სხვანაირი გამოცდილება, სითბო და ყველაფერი მოდის. მე მგონი ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი საქმე და თან ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩემი აზრით კიდევ ვიცით რა, ყველა ადამიანს მე მგონი აქვს ეს სურვილი რომ რაღაცა კარგი და მნიშვნელოვანი გააკეთოს ბავშვებსაც და უფროსებსაც, მაგრამ რადგან რთული არის რა შეგიძლია გააკეთო და ეს არის ერთგვარი რაღაც კარგი საშუალება იმისთვის რომ თუ წარმოგიდგენია რომ აი გააკეთოში თუნდაც 2 საათი თუ ორ კვირაში ერთხელ 2 საათი უკვე იცი რა შეიძლება გააკეთო, მიხვიდე და გაახარო ადამიანი ვისაც ყველაზე მეტად სჭირდება იმ წუთას გვერდში დგომა.